საფეხბურთო ქვიზი ავია ჯისგან. უპასუხე 5 შეკითხვას და მიიღე 20 ლარი. დავიწყოთ. პირველი შეკითხვა. რომელმა ნაკრებმა მოიგო 2014 წლის მსოფლიო ჩემპიონატი? გერმანია. კი. რომელი ნაკრებები შეხვდნენ 2022 წლის მსოფლიო ჩემპიონატის ფინალში? არგენტინა, საფრანგეთი. კი. რომელ კლუბს აქვს ყველაზე მეტი ჩემპიონთა ლიგა მოგებული? რეალ მადრიდს. Yes! რომელ ფეხბურთელს აქვს ყველაზე მეტი ოქროს ბურთი მოგებული? ლიონელ მესის. Yes, სწორია. რომელ წელს მოიგო ბოლოს ჩემპიონთა ლიგა ბარსელონამ? 2015 წელს. და ხუთ შეკითხვას სწორად გაეცი პასუხი, ამიტომ ავიაჯისგან 20 ლარი თქვენ. მადლობა.